იცი? სიბერის ლექსი დაარქვა პოეტმა ზურაბ გოგილარის ლექსებია. იმან ხალხი გადაყერნა ისინი იქ გურიიდან აიდა რა ცოტა ჩვენი კუთხის პოეტი იყო, მაგრამ დიდი პოეტი იყო. მოიტანთ გურულებს, ქობულებს. სიბერის ლექსი დაარქვა მეუღლეს უძღვნა. ეგ ეს სიტყვები აბა ნახოთ. შენ რომ ქუდი შემიბრუნე, შენ რომ გული მომტაცევი, აწი რაღა. ქდილი მხარში ვეღარ შეგელონ კაცები, აწი რაღა. ძველ ბუნჯგალებს ვეღარ დახრის კვესაბედი, ვაიმე რაფერ გიბერდები, რაფერ გინათესავდები. მე ეს ლექსი ვიცი. ნეტა იმ დროს ტანხეტალაო ლეკნარით თუ ბოგრათით სათიბში რომ შეგისწრებდი თივებში რომ მოგბელავდი, ნეტა იმ დროს შენს წამწამებს რომ სცვიოდა ია მთების, აწი გულის კულულებზე ვეღარ დაგინიავდები. დეიზრდება, დეიყივლებს, იჭიორა იჭუჭულები, მე კი ყირმის ყურის ძირში ვეღარ შეგეფუთ ჩულები, კედლისკენ მაგ პირი ახლა, კედლებს ჩხვერენ ქორბუდები, ღმერთმა იცის სასიკეთოდ თუ კი გადმოგიბრუნდები. აი, ეს სიტყვა ილია.